ქვეყანაში პოლიტიკური რეპრესიების ახალი ტალღა დაიწყო. ივანიშვილის რეჟიმი ოპოზიციური ლიდერების დაკავებაზე გადავიდა. კოალიცია ცვლილებებისთვის თავმჯდომარე ნიკა გვარამია პოლიციელებმა ჯერ სცემეს. გონება დაკარგული კი კრიმინალური პოლიციის მანქანაში ჩასვეს და განყოფილებაში გადაიყვანეს. ყველაფერი მხოლოდ იმის გამო, რომ გვარამია გირჩი დროას ოფისში ჩხეკაზე დასწრებას ითხოვდა. მიდი დავაკავე. მორჩება არა, მორჩება შენთვის. ამის შემდეგ პოლიციამ ოპოზიციური პარტიების წევრებზე ნადირობა გამოაცხადა. დააკავეს გელა ხასაიაც, რომელიც გირჩის წევრია. რამდენიმე დღის წინ ოცნების ტიტუშკების თავდასხმის მსხვერპლი პოლიციამ ძალადობით აიყვანა. მომდივარ ჩემი ივანიშვილის პოლიცია ოპოზიციური პარტიების ოფისის ჩხრეკაზე შუადღით შევიდა. ჯერ იყო ახალის ოფისის, შემდეგ ამავე კოალიციის წევრი გირჩი და დროა. საბოლოოდ გაირკვა, რომ ივანიშვილის პოლიცია ოპოზიციის ოფისებში ეძებდა და აღრიცხავდა კვერცხებს, ლაზერებს და დროშებს. გვაქვს ყველაფერს ჩამოგეთვით, პლედები, კვერცხები, რომელსაც ვესურით, დიახ, აუცილებლად, საღებავები, უფები, პარალონები, ყველანაირი საშუალება, საწვიმრები, სნიკერსები, ყველანაირი საშუალება, რომელიც ჭირდება ბიზნესთან წინააღმდეგობის ბრძოლას და მოქალაქეებს. არც ერთი ნივთი კანონსაწინააღმდეგო არ არის, არაფერი ჩვენ დასამალი არ აგვაქვს. პოლიცია ოპოზიციის ოფისებში იმ დროს შევიდა, როდესაც ლიდერები ადგილზე არ იყვნენ. ჩხრეკა ნაციონალური მოძრაობის თბილისის ორგანიზაციის ოფისში, მარი ბროსეს ქუჩაზე. იმ დროს დაიწყო, როდესაც აქ ახალგაზრდული მოძრაობის წევრები იმყოფებოდნენ. ადგილზე მისული პარტიის ლიდერები კი შენობაში არ შეუშვეს. ალიგერა ხარება შნირი ხარ. აი გარი პრობლემა. ხელი გაწია ბიჭო. გარი გაწია. პარტიის ოფისი მთაწმინდაზე ნაციონალურ მოძრაობას ნაქირავები აქვს. კონტრაქტს ხელი მოაწერა თინა ბოკუჩავამ. ანუ ის იყო ოფისში არსებულ ნივთებზე პასუხისმგებელი პირი, თუმცა ბოკუჩავა პარტიაში არ შეუშვეს. მე უნდა დავესწრო ეხლა ამ ხრეკას. უნდა დავესწრო, ამიტომ გამატარეთ ეხლა. ხელი. არავითარი ჯობა არ გაქვთ, იმიტომ უნდა დაესწრო. ძალიან გქოთ ეხლა რომ გამატარეთ, რომ დავესწრო ხრეკას. თქვენ ძალადობთ, გამიშნავთ, გასმით, თქვენ ძალადობთ, თქვენ ქვეყანაზე ძალადობთ. გევარად ქვეყანაზე ძალადობთ. ძალადობრივი სპეცოპერაციის შემდეგ ბროსესაც სატვირთო მანქანა მიიყვანეს და დალუქული ნივთები, სადაც ფიზიოლოგიური ხსნარები, ჩაფხუტები და პირბადეები იყო ოფისიდან გაიტაცეს. ყველა ის ნივთი, რომლითაც რუსთაველზე მომწამლავი გაზის გაშვების დროს ხალხი თავს იცავს. გაიტაცეს ფიზიოლოგიურები, ის მედიკამენტები, ნიღბები, ის ნივთები, რითიც ვეხმარებით ორი დღეა ასეულობით ჩვენ მოქალაქეს, დაზარალებულ მოქალაქეს, ჩვენ მოქალაქეებს, რომლებსაც თავპირს ალეწავენ. სპეცოპერაცია მთელი ქალაქის მასშტაბით ჩატარდა. კრიმინალური პოლიცია შეიჭრა კოალიცია ცვლილებებისთვის ოფისში, თუმცა აღმოჩნდა, რომ სასამართლოს განჩინება არ ჰქონდათ. შესაბამისად, ჩხრეკა უკანონო იყო, რის გამოც იურისტებმა ოფისში არ შეუშვეს. მოვედი აი ამ დროს ეს ადამიანები გამოვიდნენ და შევიდნენ სხვა ორგანიზაციაში. არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილა რომელიღაც. ანუ აი ესე ორდერის გარეშე შეუძლიათ სადაც უნდა იქ შევიდნენ, რაღაცა გაჩხრიკონ, რაღაცა დაათვალიერონ. სრული განუკითხავობა ეს გასაგები. რა საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება არის ფარგლებშიც პოლიტიკური პარტიები კრიმპოლის ინტერესის ობიექტი გახდა. ამ კითხვაზე პასუხი ვერც ერთმა პოლიტიკოსმა ვერ მიიღო. ყველა დარწმუნებულია, რომ სახეზეა პოლიტიკური დევნა, რითიც უწყვეტი საპროტესტო აქციები ჩეწოხებული ოლიგარქი ხალხის გაჩერებას ცდილობს.